მდგრას გორგასლის ქუჩაზე აჭარის პოლიციის მთავარი სამმართველოს ხელმძღვანელი ვალერი თელია და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. იურისტებმა სამართალდამცავს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაჭარბებასა და ხულიგნობაში დასდეს ბრალი. ჩვენ ძღოლს ჩაავლო ხელი, ესე ვთქვა, ტანსაცმელში მთელი ძალით ანჯღრევდა და მიყავდა მისი ავტომობილისაკენ და თან ესე აცხადებდა, რომ იცი აი შენ რა მოგივა, აი ნახავ შენ თავს დააბრალე, მე ვარ აჭარის მთავარი პოლიციის მთავარი სამართველოს ხელმძღვანელი. სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება მინიმუმ სახეზე გვაქვს და მინიმუმ სახეზე გვაქვს ხულიგნობა. ჩადენილი ქუჩაში ყოველგვარი მოტივაციის გარეშე პოლიციის მთავარი სამართველოს უფროსის მიერ ქუჩური ჩხუბის გამართვა და მძღოლისთვის ჯემპრის შემოხება და სიგარდის მისვლა. მოგვიანებით ვალერი თელიამ საიას იურისტების ბრალდება უარყო. გავაჩერე მანქანა და ვკითხე მას თუ რატომ აყენებდა სიტყვა შეურაცხყოფას, როგორ შევატყვე ის იყო ნასვამ მდგომარეობაში და გამოირჩეოდა აგრესიით. თუ არის ვიდეო თვალი და თუ რაიმე არის, მაგას გამოძიება დაადგენს. პატრულის თანამშრომლებმა მომხდარში ბრალის საიას მძღოლს დასდეს. მათი თქმით, როინ ფარტენაძე ნასვამი იყო. Mercedes-ის მარკის ავტომანქანის მძღოლს ფარტენაძე როინს დაეწერა საჯარიმო ოქმი, რომელმაც დაარღვია საგზაო მოძრაობის წესები, არ დაემორჩილა საგზაო ნიშანს და უთმე გზა. ნასვამი არ მიყოფები, გეტყვით. ახლა მივდივარ ჩვეულებრივად ექსპერტიზაზე, უნდა გავესინჯო გუშინ ჩვეულებრივ, დავლე როგორც დავლე რა, არა, არ სუმალავ. Убралот მიჩვენა რა არკუტესმა რა ჩაულებრივად ახლა წავალ გავასაჩუმროთ მაგას. ინციდენტის ადგილთან ახლომდებარე ერთ-ერთი ლომბარდის მფლობელი აცხადებს, რომ სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა პირებმა ლომბარდის ვიდეო თვალით გადაღებული მასალა წაშალეს. მოვიდნენ პოლიცია, მოვიდა შევიდნენ აქ, აქედან აქ მუშაობდნენ. ვნახეთ რომ იქ 12 საათიდან 12 საათამდე დღემდე არაფერი იქ არ არის. ჩანაწერი აღარ დაგხვდათ? იქ სიორლი. საშლილია, ხო? სათვალთვალო კამერამ რამდენიმე წუთში ის პიროვნებებიც დააფიქსირა, რომლებმაც ვიდეო მასალა წაშალეს, თუმცა ლომბარდის მეპატრონემ აღნიშნული ვიდეო მასალა არც საიას იურისტებს გადასცა და არც ჟურნალისტებს. საბირ ნუროევი პირად საუბარში აცხადებს, რომ მას ეშინია საფრთხე არ დაემუქროს. მე не хочу вмешиваться. ჩვენ არ გვინდა ჩავერიოთ. ჩვენ გვინდა ცოცხლები და უნებლები დაბრუნდეთ რუსეთში. პრობლემების შექმნა და ბრძოლა არ გვინდა. ეშინია. Ещё дальше лес воевать, ну не хотим. საიას იურისტებმა მომხდარის გამოსაძიებლად გენერალურ ინსპექციას მიმართეს, თუმცა აღნიშნული ორგანოს თანამშრომლები შემთხვევის ადგილთან არ გამოჩენილან.